საქართველოში ბოლო მონაცემების თანახმად ლარი დოლართან მიმართებაში გაუფასურდა. Რეგიონში არსებული ვალუტის გადამცველი პუნქტების მფლობელთა ინფორმაციით ლარის კურსი დოლართან მიმართებაში ბოლო ორი დღის განმავლობაში კიდევ დაეცა. Ინდ მეწარმეები ამბობენ, რომ ისინი ეროვნული ბანკის მიერ დაწესებული სტანდარტების მიხედვით მუშაობენ და აქვე განმარტავენ, რომ ქვეყანაში ამერიკული დოლარის დეფიციტია, ის გამოც თანხის გადაცვლის ცენტრებში მუშაობის ტემპი დაეცა. ბანკი იყო 2002 წელში. 2.20 რო იყო თორე ამამდე არ ყოფილა. 2.20 იყო მაშინ დოლარის კურსი. Და ახლა არის 1.68 ნახევარია. 10 დღის უკან დაიწყო და მიდის კიდე გაძვირება ჯერჯერობით. საქართველოს ბანკის მონაცემები მუშაობ ჩვენ. ინტერნეტში შევდივართ, კურსს გებულობთ და იმით მუშაობთ. 2 დღის უკან გაძვირდა დოლარი. 66-ზე და 68-ზე. Economicuri politicii doctori Tulisrom, Lariska Upasureba, importire buli producții scadzuideba, samago credite biscazer de sada, da sa kmebuta socialuri pirobebis ca uare seba scamoițos, finaidan mati helpasebi, igive dar ceva holo producția cadzuideba. Importire buli producții scribuleba, zuideba. Da socialuri sferoși, imita isa hebarom, isa damene, lebit sam erul valut așa rebulobe helpas. Mati realuri შემოსავალი მცირდება, realuri შემოსავალი მცირდება, რადგან პროდუქცია ზვირდება, მისი მათი ხელფასი გივერჩება. Ბანკს, რა თქმა უნდა, თუ გაცემული აქვს სესხი დოლარში, ასეთ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, იმ ადამიანების გადახდაც უფრო მაღალი ხდება, ანუ უფრო მეტი ფული უნდა გადაიხადონ ეროვნულ ვალუტაში, ვიდრე ეს ჩვეულებრივ ხდიდნენ. ეკონომისტის აზრით, ინფლაციის პროცესის ხელოვნურად გამოწვევა შესაძლებელია, თუმცა ფიქრობს, რომ მის დაძლევას ეროვნული ბანკი სწორი პოლიტიკის გატარებით შეძლებს. Მურმან ცეცხლაძე აქვე განმარტავს, რომ ინფლაცია ხელისუფლების ბიუჯეტის სწრაფად შევსებაში დაეხმარება. ხდება, რა თქმა უნდა, რომ ბიუჯეტის შევსება იმ თვალსაზრისით, რომ იმ ადამიანებისგან ზედმეტი თანხების ამოღება ხდება, ანუ მეტს იხდიან შესაბამისად ის ადამიანები, რომლებსაც ფიქსირებული შემოსავალი აქვთ ეროვნულ ვალუტაში და შესაბამისად ეს ყველაფერი მიმული არის გადასახადებთან და ბიუჯეტში უფრო მეტი თანხები შედის. სწორი მონეტარული პოლიტიკის გატარებით ეროვნულ ბანკს შეუძლია, რომ ეს უარყოფითი, ანუ ვალუტის კურსი ისევ დაიყვანოს იმ ნიშნულზე, რა ნიშნულზეც მას სურს. ამ დროისთვის რეგიონის მასშტაბით დოლარის კურსი ყიდვის შემთხვევაში ლარი და 68 თეთრიდან ლარსა და 79 თეთრის ფარგლებში მერყეობს, ხოლო გაყიდვისას ლარი და 66 თეთრიდან ლარსა და 77 თეთრამდე აღწევს.